And the winner is Khatia Ghoghoberidze. Madlob Europe of Sam Prizes Twist, Stalian Mishnilovania, Chem Twist, Am Categoria Shigamar Jeba, Cheminashromi Heboda, Pandemia, the Tetoba, is it Satauri Konda, Pandemis Period Shik, Halebis, Gazardil, Shromas, Amastanda Erto, Bagibistas Colebis, Chaketwa, the Sahlidan Mushaoba. Ერთი მხრივ ჟურნალისტიკაში, რომელიც საკმაოდ რთული პროფესიაა და მეორე მხრივ დედობა, ასევე ძალიან რთული პროფესია. Ამ ორის შეთავსებაზე მქონდა ბლოგი, რამდენად რთულია ეს ქალებისთვის. ჟურნალისტები არ მუშაობთ გამარჯვებებისთვის, პრიზებისთვის, უფრო სხვა მიზნები გვაქვს, შეიძლება ითქვას, მაგრამ იმდენად რთულია ჩვენი პროფესია, ხშირად ენთუზიაზმი გვჭირდება იმისთვის, რომ ფეხზე აუდგეთ და გავაგრძელოთ კიდევ მუშაობა, ემოციურად რთულია ალბათ ყველაზე მეტად და ამ პირობებში ასეთი პრიზები გვაძლევს უფრო მეტ სტიმულს, უფრო მეტ ენთუზიაზმს, რომ კიდევ უფრო მეტი გავაკეთოთ იმისთვის, რათა ეს ქვეყანა იყოს უკეთესი, წავიდეთ წინ და სხვადასხვა პრობლემა დავანახოთ მკითხველს, რაც არის ერთ-ერთი ნაბიჯი იმისკენ, რომ ეს პრობლემა მოგვარდეს.